მიუხედავად იმისა, რომ თელმსოფლიოში საწვავზე ფასები დაცემული იყო იმის გამო, რომ რეკორდულად იყო ნავთობის ფასი დაცემული, საქართველო იყო, მე ვფიქრობ, ერთადერთი ქვეყანა, სადაც საწვავზე ფასები არ შემცირებულა პრაქტიკულად. ფაქტ-მეტრის დასკვნით ნინო ბურჯანაძის ეს განცხადება არის ტყუილი. 2014 წლის ივლისის მეორე ნახევრიდან საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტებზე ფასების შემცირება დაიწყო და ის 2015 წლის იანვრამდე გაგრძელდა. 2014 წლის ივლისში საქართველოში რეგულარის ტიპის საწვავი დაახლოებით 2 ლარი და 14 თეთრი ღირდა. ამ პერიოდში საერთაშორისო ბაზარზე ფასების შემცირების პარალელურად საქართველოში რეგულარის ტიპის საწვავი დაახლოებით 55 თეთრით შემცირდა. 2014 წლის ივლისში საერთაშორისო ბაზარზე 1 ტონა ნავთობის ფასი დაახლოებით $1036 იყო. საერთაშორისო ბაზარზე ფასები ის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 2015 წლის 13 იანვარს დაფიქსირდა და 1 ტონა ბენზინის ღირებულებამ $456 შეადგინა. იანვრის მეორე ნახევრიდან ბაზარზე ნავთობის ფასმა მატება დაიწყო და ზრდის ტენდენცია თებერვალშიც შენარჩუნდა. თებერვლის ბოლოსათვის 1 ტონა საწვავის ფასი $621 იყო. ბოლო პერიოდში ადგილობრივ ბაზარზე ფასების ზრდის ტენდენცია შეინიშნება, რაც საერთაშორისო ბაზარზე საწვავის ფასის გაზურებით არის გამოწვეული. ამასთან ერთად აღსანიშნავია, რომ ადგილობრივ ბაზარზე ფასების ზრდაზე გავლენა ვალუტის კურსის გაუფასურებამაც იქონია. მიმდინარე წლის მარტის მონაცემებით ადგილობრივ ბაზარზე რეგულარის ტიპის საწვავი 4 თეთრით გაძვირდა და ამ ტიპის საწვავის ღირებულება ბენზინგასამართ სადგურებში 1.73 მიასედიდან 1.75 მიასედ ლარის ფარგლებში მერყეობდა. აპრილში ადგილობრივ ბაზარზე რეგულარის ტიპის საწვავის საშუალო ღირებულება ორჯერ შეიცვალა. თვის დასაწყისში ის 1.68 მიასედიდან 1.82 მიასედ ლარამდე, ხოლო თვის ბოლოს 1.73 მიასედიდან 1.99 მიასედ ლარამდე გაიზარდა. როგორც ვნახეთ, 2014 წლის ივლისიდან საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტების ფასის შემცირება დაიწყო. პროცესი 2015 წლის იანვრამდე გაგრძელდა. ეს ტენდენცია ქართულ ბაზარზეც აისახა და ამ პერიოდში რეგულარის ტიპის საწვავი 55 თეთრით გაიაფთა. 2015 წლის იანვრის მეორე ნახევრიდან საერთაშორისო ბაზარზე საწვავის ფასების ზრდა შეინიშნება. შესაბამისად, საწვავის ფასმა მცირედით ადგილობრივ ბაზარზეც მოიმატა, რაშიც თავისი წვლილი ეროვნული ვალუტის გაუფასურებამაც შეიტანა.